Ακαρούδησε τσουβίτσι του αράς σείς αυλής ανθρωπολόγια δαρά μήμαρ του λεβε μιαρές ανθρωπολόγια σι Σεγουζλία αυτοκάτρων αρχαιολόγια ες αρίς τσάρσουλη δροϊς κουλτούρουλη ανθρωπολόγια Αι μαζίρωτσα κουλτούρουλη ανθρωπολόγια σπεციαλιστεβι Τάσκουνεψ τανάμετρο ες αζουγατοβεβι σείς αυλής αποτζολζε αγεβεν Arkeologები სწავლობენ ძველ საზოგადოებებს, მათი დანატოვარი მატერიალური კულტურის, ნაგებობების, იარაღის, კერამიკისა და სხვა არტეფაქტების თუ ეკოფაქტების საფუძველს. Arkeologების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ამოცანა ის თუ როგორ უნდა მოვახდინოთ ჩვენ თანამედროვე ენაზე მატერიალური კულტურის ინტერპრეტაცია ჩვენს მიერ აღმოჩენილ ძეგლთა ინტერპრეტაცია მაგალითად რაში გამოიყენებოდა ესა თუ ის ჭურჭელი რატომ იყო ზოგი შენობა მრგვალი ზოგი კი ოთხკუთხედი აი აქ სხვათა შორის უკანასკნელი შემთხვევებში არქეოლოგია და ეთნოგრაფია ერთმანეთს ფარავს და ამ დისციპლინას ეთნოარქეოლოგია ეწოდება ეთნოარქეოლოგები ისევე როგორც ეთნოგრაფები ცხოვრობენ ამ თუ იმ თემში იმისათვის რათა გაარკვიონ თუ როგორ იყენებდნენ ამ ტიპის საზოგადოებები მატერიალურ კულტურას როგორ ამზადებდნენ ისინი იარაღს რატომ სად და როგორ აშენებდნენ ისინი თავიანთ დასახლებებს და ასე შემდეგ არქეოლოგიაში მრავალი მიმართულება არსებობს ეს ალბათ სამ ძირითად ძირითადად სამ ნაწილად შეიძლება დაიყოს ამ ძირითად პრინციპად ეს არის ერთი არის ქრონოლოგიური პრინციპი აი მაგალითად პრეისტორიული არქეოლოგია ისტორიული არქეოლოგია ქვის ხანის არქეოლოგია ბრინჯაოს ხანის არქეოლოგია კლასიკური არქეოლოგია და ასე შემდეგ არის ტერიტორიული პრინციპით დაყოფილი მიმართულებები ეს არის ეგვიპტის არქეოლოგია, წინა აზიის არქეოლოგია, მეზოამერიკის არქეოლოგია თუ კავკასიის არქეოლოგია და ასევე არის თემატური პრინციპით როგორც არის გარემოს არქეოლოგია, წყალქვეშა არქეოლოგია, არქეომეტალურგია, ეთნოარქეოლოგია და სხვა ახლა როცა ჩვენ უკვე ვიცით რომ არქეოლოგია არის ის დისციპლინა რომელიც სწავლობს წარსულს ისმის ბუნებრივი კითხვა რითგან განსხვავდება არქეოლოგია ისტორიისაგან და ისევე როგორც არქეოლოგია არის ანთროპოლოგიის ნაწილი არის კი არქეოლოგია ასევე ისტორიის ნაწილიც ისტორიისა სადაც ჩვენ გულისხმობთ კაცობრიობის მიერ განვლილ მთელ გზას რომელიც დაახლოებით 4 მილიონ წელს ითვლის ამ ხანგრძლივი დროის 99%-ზე მეტი პერიოდისთვის კი ინფორმაციის ერთადერთი წყარო სწორედაც რომ არქეოლოგია თუ არ ჩავთვლით ფიზიკურ ანთროპოლოგიას რომელიც ჩვენს არა კულტურულ არამედ ბიოლოგიურ წარსულს სწავლობს ეგრეთ წოდებული ისტორიული წყაროები ბუნებრივია რომ ჩდება მხოლოდ მას შემდეგ რაც ჩდება დამწერლობა და ეს ყველაზე უფრო ადრინდელი პერიოდი სადაც მიჩნეულია რომ დამწერლობა გაჩნდა ეს არის ტერიტორიულად ეს არის წინა აზია და როგორც ჩანს ეს ხდება ჩვენს სათავისხომდე 3000 წლის შემდეგ თუმცა სხვა რეგიონებში დამწერლობა შედარებით უფრო გვიან ჩნდება აი მაგალითად ავსტრალიაში დამწერლობის გამოყენა მხოლოდ 1798 წელს იწყება ინგლისური კოლონიზაციის შემდეგ ახლა ზოგიერთი აბორიგენი მოსახლეობა დღესაც კი არ იყენებს დამწერლობას. ამდენად, ჩვენს თაღრიცხვამდე 3000 წლამდე ისტორიის რეკონსტრუქციის ძირითად წყაროს მხოლოდ მატერიალური კულტურის ძეგლები წარმოადგენს, რასაც სწორედ არქეოლოგია სწავლობს.
თუმცა არქეოლოგია ამ მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებელი ასევე ისტორიული პერიოდისათვისაც ამ ტერმინის ვიწრო მნიშვნელობით, რაც დამწერლობის დროინდელ პერიოდს გულისხმობს. განსხვავებით მატერიალურ კულტურის ძეგლები ობიექტურ ინფორმაციას შეიცავს. Problem მხოლოდ ამ ინფორმაციის სწორ ინტერპრეტაციაშია. Სხვაგვარად რომ ვთქვათ, ნებისმიერი ისტორიული დოკუმენტი ის, რაც ჩვენამდე დამწერლობით ცნობილი, ან დღეს უკვე აუდიო ან ვიდეო საშუალებით არის შემონახული, არის ობიექტური რეალობის სუბიექტური ავტორისეული გააზრება. ხოლო არქეოლოგიური ნაშთი კი იქნება ეს არტეფაქტი, ანუ ის, რაც ადამიანის ხელით არის შექმნილი, თუ ეკოფაქტი, რაც ბუნებამ შექმნა, მხოლოდ ობიექტური რეალობის შემცველია. კიდევ უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ თითქმის ყოველდღიურად ვაწყდებით სხვადასხვა ტელევიზიის მიერ ერთი და იგივე ინფორმაციის სრულიად განსხვავებულ, მიკერძოებულ, ანუ სუბიექტურ ინტერპრეტაციას. ობიექტური ინფორმაცია კი მხოლოდ ხელშესახებ ან იმტკიცებაშია. მაგალითად, ერთი საინფორმაციო საშუალება თუ იუწყება, რომ ვთქვათ, ხატაელთა პრეზიდენტი მოკლულ იქნა კალაშნიკოვის ავტომატური იარაღით, ხოლო მეორე კი ამბობს, რომ მოწამლეს ციანის კალიუმით, სინამდვილის დადგენა მხოლოდ სასამართლო ექსპერტიზას შეუძლია გვამის ლაბორატორიული გამოკვლევით. ახლა იმის გამო, რომ არქეოლოგიის მიზანი კაცობრიობის შემეცნებაა, ის ჰუმანიტარული დისციპლინა, ანუ ადამიანის შემსწავლელი მეცნიერება. ხოლო იმის გამო, რომ არქეოლოგია სწავლობს კაცობრიობის წარსულს, ის ისტორიის დისციპლინაა. ხოლო იმის გამო, რომ არქეოლოგია სწავლობს საზოგადოებებს, მათ ყოფაცხოვრებას, მხედველობას, შეულებებს, ის სოციალური მეცნიერებაცა. მაგრამ არქეოლოგია განსხვავდება დამწერლობითი ისტორიისაგან, როგორც უკვე ვილაპარაკენ. მასალა, რომელსაც არქეოლოგი პოულობს, არ გვაძლევს პირდაპირ გზავნილს, თუ რა უნდა ვიფიქროთ ამ აღმოჩენის შესახებ, მაშინ როცა წერილობითი წყაროები გვთავაზობს მსჯელობებს, მოსაზრებებს, განსაზღვრებებს. ზოგი მათგანი კი პირდაპირ გვიყვება ისტორიული თუ სხვა მოვლენების შესახებ. არქეოლოგიური ნივთი კი არ გვაძლევს პირდაპირ ინფორმაციას თავის თავზე. მას ჩვენ უნდა შევძინოთ შინაარსობრივი დატვირთვა და ამით არქეოლოგიური პრაქტიკა ემსგავსება საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს. აი, მეცნიერი, რომელიც მუშაობს საბუნებისმეტყველო დისციპლინაში, აგროვებს მონაცემებს, ატარებს ექსპერიმენტებს, აღალიბებს ჰიპოთეზას, ამოწმებს ამ ჰიპოთეზას უფრო მეტი მასალის საფუძველზე და ბოლოს კი გვთავაზობს მოდელს. არქეოლოგია დიდწილად იგივეს აკეთებს. არქეოლოგმა უნდა შექმნას წარსული სურათი, ისევე როგორც საბუნებისმეტყველო დისციპლინის კვლევარმა უნდა შექმნას დამაჯერებელი მოდელი. მოკლედ რომ ვთქვათ, არქეოლოგია არის როგორც ჰუმანიტარული, ასევე სოციალური და საბუნებისმეტყველო დისციპლინა. ამავე დროს არქეოლოგია ბევრ სხვა საბუნებისმეტყველო მეცნიერებებსაც იყენებს თავისი კვლევის დროს. ეს ყველაფერი, რაზეც მე ვისაუბრე, არქეოლოგიის არაჩვეულებრივად მიმზიდველი მხარეა, ვინაიდან ისევე როგორც საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, არქეოლოგიის დისციპლინაში შემოქმედებითობას, კრეატიულობას ყველაზე წამყვანი ადგილი უჭირავს. და ბოლოს, თუ ჩვენი მიზანია შევისწავლოთ ადამიანის წარსული,
ძირითადი კითხვა, რაც ისმის, არის ის თუ რის შესწავლას ვიმედოვნებთ ჩვენ. ტრადიციული მიდგომით არქეოლოგიის მიზანია მოახდინოს რეკონსტრუქცია. Მაგრამ დღეს საკმარისი არ არის მხოლოდ ის, რომ ჩვენ უბრალოდ აღვადგინოთ მატერიალური კულტურა. თანამედროვე არქეოლოგიის მიზანია ასევე ამ მატერიალურ კულტურაზე პასუხისმგებელ ადამიანთა ცხოვრების გზის, მათი ცხოვრების წესის რეკონსტრუქცია. ჩვენ გვაინტერესებს თუ როგორ ცხოვრობდნენ ადამიანები ძველად და როგორ იყენებდნენ მათ გარემოს, და ასევე ჩვენ გვინდა ვიცოდეთ და გავიგოთ თუ რატომ ცხოვრობდნენ ასე და რით იყო განპირობებული მათი ცხოვრების ამ წესის თუ მატერიალური კულტურის ფორმირება. უფრო რომ დავაზუსტო, ჩვენ გვაინტერესებს ცვლილებების ახსნა, იმ პროცესების რეკონსტრუქცია, რამაც ეს ცვლილებები გამოიწვია, და მიმართულებას არქეოლოგიაში ეს შედარებით თანამედროვე მიმართულება, იგი 60-იანი წლების, მეოცე საუკუნის 60-იანი წლებში გაჩნდა, ამ მიმართულებას პროცესუალური არქეოლოგია ეწოდება. Процессуалური არქეოლოგია, ისევე როგორც ნებისმიერი საბუნებისმეტყველო მეცნიერება, იწყებს კვლევის მიზნების ჩამოყალიბებით, კითხვების ფორმირებით და ამის შემდეგ ცდილობს გასცეს პასუხები ამ კითხვებს. მართლაც უამრავი კითხვა არსებობს, რაც დღეს ჩვენ გვაინტერესებს. ჩვენ გვინდა გავიგოთ ის პირობები, რომელშიც ჩვენი ადამიანების წინაპრები წარმოიშვნენ. მოხდა ეს აფრიკაში და მხოლოდ აფრიკაში, როგორც ეს დღევანდელი მონაცემებით თითქოს დასტურდება, თუ სხვაგანაც. იყვნენ კი ისინი ნამდვილი მონადირეები, თუ მხოლოდ შემგროვებლები და ლეშის მჭამელები? რა ვითარებაში წარმოიშვა ჩვენი უშუალო წინაპარი ჰომო საპიენსი? როგორ ავხსნით ჩვენ პალეოლითური ხელოვნების წარმოშობას და რატომ იყო ასე შეზღუდულ ტერიტორიაზე გავრცელებული ეს ხელოვნება მხოლოდ დასავლეთ ევროპაში? როგორ მოხდა წინა აზიაში გადასვლა შემგროვებლურ სამონადირეო ყოფიდან მიწათმოქმედებაზე? როგორ ახსენ ჩვენ ქალაქების წარმოშობას? ასე ძირითად კითხვათა სია კიდევ შეიძლება გაგრძელდეს და გაიზარდოს, და მათ მერე კი მოდის კიდევ უფრო სპეციფიკური კითხვები.